მიმდინარე წლიდან საბურთალოს რაიონში საზოგადოებრივი საბჭოები ფუნქციონირებს. რამდენად ეფექტური გამოდგამათი მუშაობა და საზოგადოება რამდენად არის ჩართული ამ პროცესებში? საბურთალოს რაიონის გამგებელი ბექა მიქაუტაძე მოვიწვიეთ სტუდიაში. მოგესალმებით, ბატონო ბექა, უმეტეს მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. რა ეტაპზეა საბჭოების დაკომპლექტება? რაზე შეგვიძლია ვისაუბროთ? რა მიმდინარე პროცესებზე შეგვიძლია გავამახვილოთ ყურადღება დღეს? პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და თემით დაინტერესებისთვის. ეს შუთი ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე გეტყვით იმას, რომ ჩვენ უკვე დაკომპლექტების პროცესში ვართ. ეს არის 21 კაციანი საბჭო, შეიქმნება საბურთალოს რაიონზე. სამ საუბნო სამსახურში, საერთო ჯამში 63 კაცი გაყოლება საუბნო სამსახურში. ეხლა მიმდინარეობს უკვე 10 კაციანი ჯგუფების დაკომპლექტება, რომელიც ანუ განაცხადები არის შემოსული თუ რა? განაცხადები იქნება შემოსული. პირველ რიგში მადლობა იმისთვის, რომ თქვენ ესეთ სიტრიალებს ჩვენი რგოლის არეკლამორებულის, სადაც ჩვენ ვეძახით მოსახლეობას მოვიდეს იქ მაწოლებელი ადამიანები. და ეფექტურია. ანუ მოქალაქეებს შეიძლება რომ ეს მოსახის ბაშულები რომ სასწაულს შეიძლება თქვენს დაგირიგებს, რა თქმა უნდა, ასევე სადარბაზოებთან გაიყრა ესეთი სახის სტიკერები. და 15 აპრილამდე მოსახლეობა შეუძლია მოვიდეს და გაწევრიანდეს საზოგადოების საბჭოებში. რამდენად არის დაინტერესება, თუ იცით წინასწარ მოსახლეობის ასე ნორმალური? მე ვერ ვიტყოდი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოდის, თუმცა არც ის არ არის საერთოდ რაღაც მოსახლეობა. რას გააკეთებს პილოგში ბატონო ბექა ეს საბჭოები? ანუ რატომ არის მნიშვნელოვანი ამ საბჭოების შექმნა და რას ელოდებით რეალურად მათ საქმიანობიდან ასე ვთქვათ? სათუ თვითმართველობა არის ის რგოლი, რომელსაც ყველაზე მეტად აქვს მოსახლეობასთან და მოქალაქეთა ურთიერთობა. ეს არის, რა თქმა უნდა, მოქალაქეთა ურთიერთობის საუკეთესო საშუალება. ეს პირველი. მეორე, ჩვენ გვჭირდება კონტროლი მოსახლეობის. აუცილებელია, ყველა გამგებლობა იქნება ეს მერია, ნებისმიერი მუნიციპალიტეტი, მოქალაქეებისგან აუცილებელია კონტროლი და ეს არის საუკეთესო კონტროლის მექანიზმი მოსახლეობისთვის, რომ აკონტროლო შესრულებული სამუშაო საარისხი. რას გეგმავს გამგებლობა თუ სხვადასხვა მუნიციპალიტეტები? ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ბატონო ბექა ჩართვა. რა თქმა უნდა, 16 წლიდან ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ მეტად იქნება მოსახლეობა ჩართული და თქვენც ალბათ უფრო გაგიადულდებათ პრობლემზე ორიენტირება? ყველაზე მთავარი ის, მე ვფიქრობ, რომ იქნება საზოგადოების საბჭოს მიღწევა, ეს იქნება 2016 წლის ბიუჯეტის საბურთალოზე დაეგეგმება მათთან ერთად. და ამ პროგრამულ ბიუჯეტში ასახული იქნება ყველა ეს პრობლემა, რომელიც მოსახლეობას აწუხებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ყავს ჩვენი ორგანოები, საუბნო სამსახურები, ასევე რა თქმა უნდა, საგარსებო საკრებულო, საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატები და ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვმუშაობთ, თუმცა რაც უფრო ფართო სპექტრი იქნება ჩართული ამ ნარმაშო სამუშაოებში, მით უფრო ეფექტური და ეფექტიანი იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენ ესაა. რამდენი ხანია ეს საინფორმაციო კამპანია, რაც მიმდინარეობს? სადღაც ერთი თვე უკვე მიმდინარეობს. ოღონ სარეკს არის სატელევიზიო, რამოდენიმე დღე არის. ეს 15 აპრილამდე გაგრძელდება. ჩვენ რამოდენიმე უკვე 15-20 გაცხადებამდე უკვე არის თითოეულ საუბნო სამსახურში და ველოდებით თქვენის მეშვეობით კიდევ რომ ბატონო, ჩვენ გამოვიკითხეთ ამ აღნიშნულ რაიონში მცხოვრები მოსახლეობა, მათ იციან თუ არა რეალურად ამ საბჭოების შესახებ. შეგვიძლია მათი კომენტარები მოვისმინოთ და შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს. არ ვიცი, საზოგადოებრივი საბჭოები თუ არსებობდნენ, პირველად გავიგეთ. თორე პრობლემების მეტი რა არის, მაგრამ ზოგადად ალბათ მარტო საბურთალოს არ აქვს, ალბათ ქალაქში რაც პრობლემებია, იგივე საბურთალოშიც არა. წლების მანძილზე აი ერთი პერიოდი რომ გაუმჯობესდა რა, მე გაუმჯობესებას ვერ ხედავ. პირველ რიგში ვისურვებდი რომ უფრო მეტი მწვანე საბურთალოს მაინც ძალიან უჭირს, ახლა ახალი კორპუსები შენდება ბევრი და არ ითვალისწინებენ რომ ჩვენ სიმწვანეც გვინდა. ჯერსონ თქვენ გვიდა პირველ რიგში და მე სილამაზეც და აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ ეს. ტრანსპორტის გამჯობესება სამგზავროსი ეს ყველას პრობლემაა, მე მგონი, ყველა უგნის და თუ გამოცვლიან ავტობუსებს ძალიან კარგი იქნება. ყველაფერი ნორმალურად არის, მე მგონი, წყლის პრობლემა ჩვენ არა გვაქვს, ინფრასტრუქტურა მე არ მოწუხებს პირადად. არა, არა, არა მაქვს ეს ინფორმაცია და ამ საზოგადოებრივი საბჭოებით შესახებ უფრო ახალგაზრდები უნდა დაინტერესდეთ. ანუ ბექა, ერთი თხოვნა უკვე დაფიქსირდა და როგორც ვნახეთ, ჩაიწერეთ კიდეც. კი ბატონო, რა შეეხება მწვანე თბილისს, ჩვენ უკვე დიდი ხანია ამაზე ვმუშაობთ, რაც მოგვიდეთ იმ დროს, საბურთალოზე რამოდენი 1000 ენერგი დაერიგო უკვე სხვადასხვა სკოლებთან ერთად, სხვა ინსტიტუტებთან ერთად და რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ამას. და კიდევ ვაგრძელებთ. და ჩვენი პროგრამა შესრულდება მილიონ ხესა დაკავშირებით. ჯერჯერობით ძალიან წარმატებულად მიდიოდა. რაც შეეხება ტრანსპორტს, საქმე მეთანხმები ხალხოს რომ პრობლემა არის და ამაზე მუშაობს მერია, ახლა გამგებლობა ტრანსპორტის საკითხებს. დიახ. აა მერიაში გამოცხადებული ეს საფამესი კონკურსები და შემოვა ახალი ტრანსპორტი. დიახ, თუმცა ითქვა ისიც რომ გარკვეულმა ნაწილმა არ იცოდა, მე მგონი, ამ საბჭოების შესახებ. რამდენად საკმარისი იყო ის საინფორმაციო კამპანია, რაც თქვენ აწარმოებთ? Ну, არ ვიცი, შესაძლებელია არ იყოს საკმარისი, თუმცა, ну, ჩვენ ჯერ მაინც პროცესშია. კი, კი, პროცესშია და
ყველა სადარბაზოსთან თითქმის ყველასთან გაიკრა აგნესტობის ტიკეტი. მე პრინციპში ამ რაიონში ცხოვრობ, თუმცა არ ვიცი. ბროშურების დარჩა. მაგალითად ხოლოდ ალბათ ვერ შეხვდით. ვაშენ ხოლოდ საბჭოში. დიდი სიამოვნებით. საბჭოს ორი მედიის წარმომადგენელიც უნდა იყოს როგორც. სიამოვნებით მოგვიწევდი, თვეში ერთხელ ექნება საბჭოს შეხვედრები, ასევე ჩაუტარდება სპეციალური ტრეინინგები, სანამ შეიძლება შეკრება მოხდება, ეს იქნება ბიუჯეტირებაში, ეს იქნება თვითმმართველობის კოდექსში, ფუნქცია უფლებამოსილებებში, ფუნქციებში და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო იქნება, მოგზანდით. დიდი სიამოვნებით, დიდი სიამოვნებით გიმას. ბატონო ბექა, ახსენეთ რომ 2016 წელს ბიუჯეტი დაიგეგმება ამ სწორედ ამ საბჭოებთან ასეთ კოორდინაციით. 2015 წელს ბიუჯეტზე რომ ვისაუბროთ, რა მიმართულებები პრიორიტეტული, ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომელიც დღეს რა მიმდინარეობს საბურთალოს რაიონში და მოსაწესრიგებელი იგივე ტრანსპორტი, ახსენეთ იგივე გამწვანება და სხვადასხვა სფეროები არის პრობლემური. 2015 წლის ბიუჯეტი, როგორც ესე ვთქვათ, ნახევრად პროგრამული იყო, იმიტომ სრული პროგრამული ბიუჯეტის გაკეთება მართლა ეს სრული წელი ჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ გახსოვთ ოდის მოვედით, ოდესაც ყველა გამგებელი რომელიც შევედით ოფისებში დაგხვდა უკვე დაბიუჯეტებული ყველაფერი და თითქმის თანხა აღარ იყო. ანუ ჩვენ პრიორიტეტებს აღარ საზოდოთ. დაკონტრაქტებული იყო ყველა ინფრასტრუქტურის სამუშაო, ერთადერთი რაც მოახერხეთ იყო რომ აი ჩემს შემთხვევაში მაგალითად 9.5 მილიონი ამხანაგობის პროექტებზე მოვიზიდე და სადღაც 13000 სოციალურზე და ეს პროექტები განახორციელეს. სხვა ვერაფერი ვერ შევძელი, იმიტომ რომ ყველა ფედერ კონტრაქტებული იყო და არ შემეძლო ლავირება. რა შეიძლება 2015 წელს აქ უკვე დავგეგმეთ იმის და მიხედვით თუ რა პრიორიტეტები იდგა და რა განაცხადები იყო და ჩვენ შეხვედრები და გამოკითხვები ჩავწარმოთ. თუმცა ეს კიდე ერთხელ არისო სულ ყოფილი პროგრამული ბიუჯეტი და მას ყოველთვის ვაცხადებდით. თუმცა 2016 ბიუჯეტი სულ ყოფილი იქნება პროგრამები და performance indicator-ები დესეტეგრეტებული აბსოლუტურად ყველანაირ რა იქნება პროგრამული. რა შეიძლება 15 წლის ბიუჯეტის პრიორიტეტებს ეს რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურული პროექტია. ყველაზე გამოსაყოფი არის სოფელი დიღმის კანალიზაციის მოწყობა 21 საუკუნეში თბილისის ერთ-ერთ რაიონს. ამ შემთხვევაში სოფელი დიღმის კანალიზაცია აქვს, წყლის პრობლემა აქვს და ეს სამწლიანი პროექტი იქნება და სამწლიანში ჩვენ სრულად მოახერხებთ იმას, რომ კანალიზაცია იქნება სოფელ დიღმის, ასევე წყალგაყვანილება იქნება 24 საათიანი, ეს უკვე მიღწეულია რაღაც დონეზე, თუმცა სამუშაოები გრძელდება. ბატონ ბექა, თუ შეიძლება ძალიან მოკლედ რომ გვიპასუხოთ, თვითონ ეს საბჭოები, გარდა იმისა რომ იმუშავებენ, უფლებამოსილება რა დონეზე ექნებათ გამგებლობაში? ეს არის საზოგადოებრივი საბჭო, ანუ მას საკანონმდებლო რაღაცა ისეთი არ ექნება, თუმცა საკონსტიტუციო და ეს იქნება უბრალოდ მორალური, ანუ წნეხი იმაზე, რა ქვია, გამგებლობებზე. ეს იქნება ისეთი რჩეველი, რომელიც რჩევას გათვალისწინებს და მაღალი ხარისხი დამკვირვებელს ალბათ გარკვეულწილად. რა თქმა უნდა, და პირველ რიგში მაკონტროლები. ჩვენ გვჭირდება, რომ ამ საბჭომ გააკონტროლოს ჩვენი თითეული მოქმედება და ასევე ჩვენი შესრულებული სამუშაო, რომელსაც ჩვენ სხვადასხვა დამხმარე კომპანიების მიხედვით, შერჩეული კომპანიების მიხედვით ვასრულებთ, აგრეთვე იყოს ამაზე დამხმარეს თუ როგორ ასრულებს ესა თუ ის კომპანია ჩვენს მიერ დაკუთვნილ სამუშაოებს. საბურთალოს რაიონში ბატონ ბექა, ეს არის საპილოტე პროექტი, თუ ეს განხორციელდება წარმატებით, შემდეგ სხვა გამგებლობებშიც დაინერგებათ. წინასწარი პროგნოზით რამდენად გაამართლებს? თქვენ ფიქრობთ, რომ ეს კარგად იმუშავებს? მე მინდა გითხრათ, რომ პირველი საზოგადოებრივი და სამოქალაქო ჩეულთა საბჭო შექმნილი 2001 წელს ზესტაფონში, რომელმაც გაამართლა, აი თუ ახსოვთ ალბათ ზესტაფონელებს, იყო ერთი სკვერი, სადაც უნდა ბეზის გასამართი სადგურის აშენება. და იმ საზოგადოებრივმა საბჭომ მოახერხა ის, რომ იქ დღემდე იმ ადგილზე სკვერია. ან წარმატებული მაგალითები. წარმატებული მაგალითები არის, გააჩნია როგორ მიუდგებით. მაშინ არ იყო ნება იმისა, რომ ესეთი რაღაცა განხორციელებული, ახლა პირიქით ჩვენგან მოდის ამ ისრული და ახაც არასამთავრობო ორგანიზაციები გვეხმარებიან და მათთან ერთად აუცილებლად წარმატებას მიხვდეთ. ერთ პატარა დეტალს დავუმატოთ, თუ შეიძლება ამას. ძალიან მოკლედ, თუ შეიძლება. ამასთან ჩვენ ახლა ვიწყებთ ახალ პროგრამას, ეს არის ამხანაგობების პროგრამა და იგივე სამოქალაქო განათლების პროგრამა იქნება. ეს არის ხოლმე სახურავების გადახურვის პროგრამა. ეს არის რა არის ამხანაგობა, მისი რაობა, როგორ უნდა შეიქმნას და ჩვენ აი მასიურ შეტევას ვაკეთებთ, საინფორმაციო შეტევას ყველა მოქალაქესთან შევალთ სახში და აუხსნით რა არის ამხანაგობა და თქვენი თანამდებობა და ჩვენი დაავადება. ძალიან დიდი მადლობა დავამატებით წარმატებებს ისურვებს. საზოგადოებრივი საბჭოს საქმიანობის შედეგებს უკვე ჩვენს გადაცემაში როცა იქნება შედეგები, ალბათ მიოქცევთ ყურადღებას ბატონო. საბურთალოს რაიონის გამგებელი ბექა მიქაუტაძე იყო სტუმრად ჩვენთან.